მოგესალმებით, აი დაგიბრუნდით და ამ გიორგობა დღეს კიდევ ერთხელ გილოცავთ, მე გახლავართ გიორგი დარასელია და ეს ტელევიზია გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გიორგობას რაღაც ზარები შემოუშვათ თან აუცილებლად და ვისაუბროთ იმ სიხარულზე, რასაც წმინდა გიორგი გვანიჭებს და საქართველოს მართლა როგორ მისი მფარველობის ქვეშ არის და როგორ გვახარებს საერთოდ ეს ყველაფერი და რა კარგი არის, რომ ადამიანებს წმენა და მომავლის იმედი აქვთ რა და ზუსტად ეს იმედი არის და ეს მომავლის წმენა არის რომ რაც გვაძლებინებს ამ ქვეყნად და ზარები აუცილებლად იქნება და თქვენი მოსაზრება მინდა უბრალოდ არ მინდა რომ იყოს რაღაცა ისეთი კითხვები რომ ვინ იქნება პატრიარქი და პოლიტიკური კითხვები და რაღაცა იმიტომ რომ ანუ აზრს მოკლებულია დღესდღეობით ეს კითხვები და მაგიტომ და უბრალოდ აი რელიგიაზე ვისაუბროთ, ერთმანეთის სიყვარულზე ვისაუბროთ. მოდით აი რაღაც განსხვავებული ეთერი შევთავაზოთ ყველას, იმიტომ რომ ისედაც ამდენი ყველა ლაპარაკობს პოლიტიკაზე, იმაზე და ჩვენ მოდით ახლა დღეს როგორც გიორგობა, ვცეთ პატივი გიორგობას და ვისაუბროთ ამის შესახებ ერთმანეთს მიულოცოთ. ჩვენთვის ამდენად მნიშვნელოვანი არის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ პატიმრებმა აუცილებლად მინდა რომ აი მოვიკითხო აქედან ძალიან დიდი სიყვარულით. რუსთავიდან ძალიან ბევრმა პატიმარმა დამირეკა არაჩვეულებრივი ბიჭები, ადამიანები, რომლებიც ავიცი, აი ძალიან დიდი იმედი არიან ეს ადამიანები, იმიტომ რომ როცა ხედავ ადამიანს, რომ ესეთ განსაცდელს ესე ღირსეულად იტანს, ითმეს, ხო? შენთვის რაღაცნაირად აი ის რომ სიტყვა შენ რომ რაღაცა შესჩივლო ამ ცხოვრებას უკვე ამის უფლება აღარ გრჩება და ეს ადამიანები არიან ის ადამიანები, რომლებიც რაღაცნაირად ამ ცხოვრებაში მოეკითხათ ბევრი რამ და ძალიან წვალობენ იმით, რომ სიტყვაზე აქვთ ის მომენტი, რომ ყველაფერს იაზრებენ, ამხელა ტკივილს უძლებენ, მონატრება, აი მონატრებაზე დიდი ტკივილი მე მგონი ამ ქვეყნად არაფერი აგრეთვე უცხოეთში მყოფ ქართველებზე, ხო? ის ადამიანები უცხოეთში არიან, ხო, ამხელა ტკივილის ფასად უჯდებათ ის, რომ მათი ოჯახის წევრი აქ იყოს კარგად, ხო, წარმოიდგინეთ, ეხა ამხელა რაღაცა არის და ჩვენთან საქართველოში რაღაცა ეს გზნობა არის მაღალზე აწეული ძალიან, რომ საერთოდ ყველა აქ არიან, წარმოიდგინეთ, ზოგი ერთმანეთთან აი აქ არიან და ერთი და ორი დღე რო ვერ ნახავენ, ერთმანეთი ენატრება და წარმოიდგინეთ ადამიანები, რომლებმაც თავი გადადეს, რაღაც პრობლემა შეექმნა და წლობით ვერ ნახულობენ ერთმანეთს, როგორია, ხო? აი ჩვენ ერთმანეთზე ესე უნდა ვიზრუნოთ. აი ზარი არის ეთერში, პირველივე შემოვიყვან, ვიცი რომ ძალიან ბევრი ზარი იქნება, გისმენთ? ალო? მოგესალმებით. ძალიან გთხოვთ, 3 დღეა ვწვალობ და ვერ გიკავშირდებით ვერაფრით. ერთი შენიშვნა მაქვს პატარა. არა, მოდით შენიშვნებს თავიდანვე, კარგად ზანდებოდეთ. არანაირი შენიშვნები, მე თავიდანვე თქვი, 3 დღე შენიშვნის გამო თუ რეკავთ, ამ გიორგობა დღეს ეს არ არის მიღებული. შენიშვნა, აი რა შენიშვნა უნდა გქონდეს? ხა ისეთი, რომელიც ეხა დავჯექი, საერთოდ ზარები არ მივყავს და შენიშვნას რომ ეუნეთ. მეორე ზარი, გისმენთ? გამარჯობა. გაგიმარჯოთ, შემოგევლით, გაიხარეთ. კარგი ადამიანი გზანდებით, გიორგი, მერცხმა დაგლუჩვით. დიდი მადლობა. სრულიად საქართველოს მიულოცავთ ხემანდელ დღეს. დიდი მადლობა. სისტემატიურად ხურობ შენ გადაცემას და ღრმესი მადლობა. მერცხმა დიქალანყოფოს თქვენი გადაცემა. მე ვერაფერს ვერ ვიტყვი, დალოცვლილი იყავი. დიდი მადლობა. თავარია რომ ხელშეწყობა არის რა, ზუსტად მე-18 წელია უკვე რომ ეს ხელშეწყობა არის და დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც აი მართლა გვერდში მიდგანან და აი როგორ შეიძლება რომ აი ქართული რა არის, აი ყველაზე მთავარი რომ ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ ვინმე რამე თუ გავხდით, რამე მოხდა, ან ჩვენში რაღაცა ნიჭმა წამოიწია წინ, ან რაღაც შესაძლებლობა მოგვეცა, ხო? რომ არ ვიყოთ მადლიერნი, რა ხშირად ხდება ხოლმე, რომ აი ძალიან ბევრ ტელევიზიაში, ამ ტელევიზიიდან წასული ადამიანები არიან, რომლებსაც აღარ ახსოვთ, რომ აი აქ დაიწყო მათი სტარტი რა და ეს არ შეიძლება რომ დავივიწყოთ, იმიტომ რომ პირველი ვინც აი ზეცისთვის არის მიუღებელი, ეს არის უმადური ადამიანი. მადლიერების გზნობა უნდა გაგვაჩნდეს და მთელი ცხოვრება ვეცდები. აი სულ რო აბსოლუტურად ხვალეც რო არ ვიყო აქ, ხო? აი ეს წლები მადლიერების ის სიკეთე რაც ჩვენ მოგვანიჭა ამ ტელევიზიამ, იმ ადამიანებმა, ამ ტელევიზიის ფლობელებმა აუცილებლად მადლიერი ვიყოთ. აი ღმერთს უმაგას ვთხოვ ხოლმე, რომ ეს უნდა გვახსოვდეს ჩვენ რა. ზარი არის ეთერში, გისმენთ? გისმენთ? გამარჯობა.
გაგიმარჯოთ. ბატონო გიორგი, მამაო გიორგი. გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს თქვენთან თქვენ საქართველოს. დიდი მადლობა, შემოგევლეთ თქვენ. ერთი კითხვა მაინც მამაო წავიდა, დიახ. დიახ. მამაო. აი სოფელში რომ აქანები გააკრიან და ზისპირას ის არის ეკლესია. დიახ. ზოგი 100 წუთის 80 50 და კიდევ ისე რამდენად გამართლებულია შეიძლება მიპასუხოთ. დიდი მადლობა. მოძღვარი წასულია, მაგრამ მე შევეცდები ის გიპასუხოთ, რომ ანუ შეიძლება იმდენად სწორი არ არის, მაგრამ შეუმჩნეველი რო ხდება, ტაძარი ეგ არის უკვე თვითონ არასწორი. იქ ეხა რამდენი ჩაივლის ადამიანი საერთოდ პატივისცემას სხვა არის, ეხლა და მართლა ზოგი ეხა ჩვენი წინაპარი ელემენტარული ადამიანს ისე ესაუბრებოდა, რომ ქუდი რო ეფარა თავზე ქუცი ხდიდა ხოლმე. წარმოიდგინეთ ეხლა და ტაძარს რო ისე ჩაული რომ არ შეიმჩნევ, ეს უკვე მე არ მინდა ეხლა ამ ხალხს ეხლა ზოგს პრობლემა აქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ამით ვერ მოვიგებთ. ანუ მაგალითი უნდა ვანახოთ. რა თქმა უნდა, კარგი იქნება თუ გავჩერდებთ, რომ ეკლესიიდან ჩვენ მადლი მოგვაქვს და ამ მადლს აკლდება ადამიანი და ადამიანი არის თვითონ ცოდო, რომელიც ეკლესიას ვერ ამჩნევს. ეს არ არის სწორი, რა თქმა უნდა, ჩვენ პატივი უნდა მივაგოთ. პირველ რიგში, იმიტომ რომ ხვალ რო სამშობლოს დაცვა მოგვიწევს, შეიძლება ვიღაცა ადამიანმა გითხრას, რომ რომელ სამშობლოს იცავ, შენ რო 220-ით ეკლესიას უვლიდი და არ შეგიმჩნევია. მე ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, რომ ჩავსვლوار ტაძარში, სადღაც რეგიონში, იმაში და მიკითხავს და ბევრ ადამიანს არ ცოდნია თუ ვისი სახელობის არის ის ეკლესიას, როდის აიგო ანასა შემდეგ და გული დამწყვეტია. ეს აუცილებლად უნდა ვიცოდეთ. ჩვენს ირგვლივ რა ტაძრებიც არის რაღაცა ის, რომ უნდა ვიცოდეთ რა დღესასწაულზე როდის უნდა მივიდეთ და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ეს საჭიროა, მაგრამ რო არ გვაინტერესებს, კიდე ცალკე პრობლემაა და ეს სამწუხარო არის, მაგრამ მოვადრო და აუცილებლად დააინტერესებთ. თუმცა მეც ვერაფერს ვერ გეტყვით ის ადამიანები ამ სიჩქარით ატო გადიან, როცა რაღაც კამერა გიყურებს და მაშინ 50 დადი ხარ და ეკლესიასთან რო ჩაივლის, სადაც ღმერთია და იქ 220-ით, ეს ჩემთვის ცოტა გაუგებარია, მაგრამ ნუ არა უშავს ეს იუმორის ჭრილში განვიხილოთ. გისმენთ? მრავალ გიორგობას დაესწარი, შემოკარგო, სიხარული, სიყვარული, ბედნიერება მოგცეს ღმერთმა, მშვიდობა. ყველაფერი ისე ყოფილიყოს, როგორც ჩვენთვის უმჯობესი და უფლის სანთნო. გილოცავ ყველას, მშვიდობა და სიხარული. უღრმესი მადლობა. აი მორწმუნეს და არამორწმუნეს შორის ეს ის არის. არამორწმუნე ყოველთვის ცდილობს, რომ აი ვინ იქნება იქ უფროსი, ვინ დაინიშნება იმათვე და მორწმუნეს როგორ რას ცდილობს, იცით, აი თქვენ აი მან შეამოწმეთ, უბრალოდ რომ ყველაფერს ღვთისგან იღებს, თუნდაც ეს მძიმე იყოს მისთვის მისაღებად. უკვე შენ იცი, რომ ღვთისგან არის, ის სასჯელი არის თუ არ არის სასჯელი, ხო? ეს ღვთისგან არის დაშვებული და ჩვენ უნდა მივიღოთ ყველაფერი. აი მორწმუნე ეხლა ესე აზროვნებს და არა ისე, რომ სიტყვაზე ვაიმე ის თუ მოვიდა დავიღუპები და ეს თუ არ მოვა დავიღუპები და ესეთი საუბრები რო არის. არ შეიძლება. მორწმუნესთვის თუნდაც სასჯელი იყოს, ჩვენ უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ იმაზე უარესის ღირსნი ვართ, ვიდრე ვიმსახურებთ. ზარი არის ეთერში. ისმეთ? გისმენთ? აი ტელევიზორს თუ მოცილდებით და თუ დაგველაპარაკებით, კარგი იქნება. გისმენთ? კი. ალო? დიახ, გისმენთ. გიორგი გამარჯობა, გიორგი. გაგიმარჯოთ, შემოგევლო. რაოდენსარი, რამდენად გიორგობას თლიან საქართველოსთან ერთად ნამდვილად. მე თორსიგეზე მოვშე ჯიგარო და თუ სიყვარული და სიხარული იყოს ნამდვილად საქართველოსთან ერთად. რა. დიდი მადლობა, შემოგევლეთ თქვენ და აი ქართველ ადამიანს როგორ უყვარს წმინდა გიორგი და როგორ შეიძლება საქართველოს გაიწიროს იქაც ეხა ბარში ვიყავი წმინდა ნიკოლოზის საფლავზე და ისა რა ქვია კანდლები გაგზავნა ჩვენმა პატრიარქმა იქ და შეწირა წმინდა ნიკოლოზის საფლავზე მთავარი კანდლები უკან რომელიც დგას მე გოლიც გავაკეთე პატარა ვიდეოც გადავიღე და კი მიდევ ჩემთან გვერდზე Facebook-ზე და შეავედრა საქართველოს და წმინდა ნიკოლოზი არის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის წოდებით წარმოიდგინე საქართველოს პატრიარქად დაადგინა პატრიარქმა წმინდა ნიკოლოზი წარმოიდგინეთ როგორი საინტერესო ის არის სტატუსი მისცა ესეთი რა და ძალიან მაგარია წმინდა ნიკოლოზიც ესე გვფარველობს როგორც წმინდა გიორგი და ზარი არის ეთერში კიდე გისმენთ
გისმენთ? გამარჯობათ, ბატონო გილოცა დღევანდელი. გაიხარეთ. დავარსაისწარეთ. დიდი მადლობა. ნახე, უბრალოდ მოლოცად დარეკა, დიდი მადლობა. დიდი უღრმესი მადლობა იმ ადამიანებს, ვინც აი ესე, როგორი უპირატესია დღეს გიორგობა ადამიანებისათვის და როგორ ხარობს ერი და დღეს აი უამრავი მილოცვა მივიღეთ. დიდი მადლობა კიდე თქვენ ის ადამიანები, ვინც წუხდებით, იმიტომ რომ აი რამდენად თქვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ აი ესე რაღაცნაირად სხვა ადამიანს ახარებთ და მართლა სიცოცხლეს მიხარებთ ხოლმე ის ადამიანები, ვინც აი ასობით მილოცვა მივიღეთ დღეს და დიდი მადლობა ამისათვის და დარწმუნებული ვარ, რომ აი წმინდა წარმოვიდგინეთ, რაღაცა პერიოდი არის, ხა ჩემ ხელებს და აი ჩემზე 10 წლით პატარებს ყველას ქვია გიორგი ნინო უფრო რაოდენობით მეც ქვია. მე შემდგომ წამოვიდა წარმოვიდგინეთ თაობა, რომელსაც ჩვენმა პატრიარქმა და ჩვენი პატრიარქის გამო ძალიან ბევრ ადამიანს ქვია ილია. და კიდე თაობა არის პარალელურად წამოსული, რომელ თაობასაც ქვია გაბრიელი. ეს წმინდა მამა გაბრიელის გამო, რომელ თავი ზუსტად სულ მახსოვს ხოლმე, ვეკითხები ხოლმე მათ შობეს, აი ნეტა რატო დაარქვით, სულ მაინტერესებს ხოლმე ეს ისტორიები, რატო დაერქვა ადამიანს და უცბად აღმოჩნდება, რომ აი არ გვყავდა და მამა გაბრიელს ვთხოვეთ და შეგვეძინა და აი ეს არის, აი წმინდანებთან დაახლოვება და მათი პატივისცემა მე რაღაცა სიკეთეს გვაძლევს ისეც, რომლისთვისაც მე სიცოცხლე ღირს და მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვისთვისაც მნიშვნელოვანი არის ყოველი წმინდანი, ნებისმიერი, რა თქმა უნდა, ზარი არის ეთერში. გისმენთ? გისმენთ? ეთიშებათ სამწუხაროდ აცუდია ეს არის. კარგი, იქნებ კიდე ცადოს ეთყობა უჭირს გამოსვლა. კიდე ითიშება ხოლმე და დიახ და აი მე ვფიქრობ, რომ რომ არა წმინდა გიორგი, რომ არა ღვთისმშობელი, აი ყველაზე მთავარი რაც არის საქართველოსთვის, რომ არა ღვთისმშობელი, წარმოიდგინეთ, რომ დღეს საქართველოს უბრალოდ როგორ იქნებოდა, მე არც კი ვიცი და რომ არა ის ზეციური ძალების ფარველობა და მათი მეოხება, ხო? მე არ ვიცი როგორ იარსებებდა ესეთი პატარა ქვეყანა და ეს ხალხი საერთოდ რამხელა გამოსავალს გვთავაზობს ხოლმე ხანდახან უმძიმეს მდგომარეობებში, ხო, ზარი არის ეთერში, გისმენთ? გამარჯობათ. გილოცავთ დღევანდელს. გაიხარეთ, შემოგელე. მაინტერესებს რა, ვისაც აირჩევენ პატრიარქად, იმას მიიღებთ, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინტერესებს იგივე სტატუსით იქნება ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის ის ექნება იგივე? დიახ, ფაქტიურად დიახ, მე ესე ვიცი, რომ ეს სტატუსი არის დღეს თავისუფალი და ეს უნდა შეივსოს. მე ესე ვიცი, თუ რამე შეიძლება შეიცვალოს რაღაცა პატარა ისი, მაგრამ სტატუსი იგივე არის. ეს აი ფაქტიურად ეხლა ირჩევენ თბილისის მიტროპოლიტს, რომელიც თბილისში იქნება მთავარი და თბილისში ვინც მთავარია, ის არის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. ადრე სხვანაირად იყო, მე როგორც დაყოფილი იყო. უწმინდესი და უნეტარესი ესე იყო ორად დაყოფილი და მე რომ შეერთდა ეს ორი პატრიარქის სტატუსი, იმიტომ იყო რომ ჩვენს უწმინდეს ერქვა უწმინდესი და უნეტარესი. ესე იყო დასავლეთ და აღმოსავლეთის გაყოფილი იყო, ორი პატრიარქი იყო და მე რახაც შეერთდა და ერთი პატრიარქი იყო, ეს ორი სტატუსი არის გაერთიანებული. მე ესე ვიცი, ყოველ შემთხვევაში ჩემზე ბევრი ვინც იცის, იმათ კითხეთ კიდე და ისინი აგიხსნიან უკეთესად, სასულიერო პირებს, რა თქმა უნდა. და ეს სტატუსი რახანც გვაქვს, ჩვენ ეს იმიტომ გვაქვს, რომ ეს ამოწმებს იმას, რომ აფხაზეთი და სამაჩაბლო საერთოდ თლიანად ის ტერიტორიები რაც არის ჩვენი და ყველაზე ჭკვიანური და ყველაზე მაგარი რაც არის და ის უყოვითი სადაორო არის ხოლმე რომ რაღაცა მიწებზე და იმაზე რომ იმაშვებიან, ხო? წარმოიდგინეთ, ეხა ჩვენ როცა რაღაცა ტერიტორია დავკარგეთ, ხო? იმ ტერიტორიაზე ეკლესია მაინც რჩება, იმიტომ რომ სოფლიო პატრიარქები აღიარებენ ჩვენ იქ ყოფნას, ჩვენ ტერიტორიად აღიარებენ იქ. წარმოიდგინე იმ ტერიტორიებს და ჩვენ ვერ ვკარგავთ. აი მაგალითად აფხაზეთი დროებით არის ოკუპირებული, მაგრამ იქ როგორც სტატუსით
ჩვენ გვეკუთვნის და ჩვენ ვიხსენიებით და ყველა ნორმალურმა ადამიანმა, ვინც აი აფხაზეთში მაგალითად ჩავა ან მოსალოცათ არ ამის დასაყენებლად წირვის ან რაღაცა, ხო? წესით უნდა დაეკითხოს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, როგორც ამას არც რუსეთი უარყოფს, არც სოფლიოს საპატრიარქო და არც არავინ არ უნდა უარყოს წესით. ნუ დანარჩენი იქ ხა ვიღაცები თავისთვის რაღაცებს აკეთებენ, ეს ცალკე საკითხია და ეს კიდე ცალკე მადლს არის მოკლებული, მაგრამ აი მაგიტომ არის კარგი, ჯერ ეს სტატუსიც კარგი არის და სტატუსს რო თავი დავანებოთ, ხო? თვითონ ეკლესია რო არის სადღაც შესული, ხო? ის ეკლესია რჩება ის ტერიტორია, რომც დავკარგოთ. აი ეგ არის მთავარი. ხო და ის ტერიტორია დაკარგულია მაგალითად ბევრგან, მაგრამ არის პატრიარქი, ეგრე სოფლიო პატრიარქი თურქეთში ზის მაგალითად, ხო და ესე შემ ბევრი რაღაცა დეტალებია, რომელზეც ახლა ამის განხილვა რო დავიწყოთ ძალიან შორს წავალ, თუმცა კაი თემა არის საერთოდ, მაგრამ გისმენთ? აი ამიტომ უნდა გააჩნდეს ყველგან. დიახ, გისმენთ? გისმენთ? გიორგი გილოთა, გიორგი მრავალთაეს არის გენაცვალე, მრავალთაეს არის წმინდა გიორგი შეგეწიოთ. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა და წარმატებები. თქვენ უყურებთ ხოლმე გადაცემებს ხშირად? აი გაითიშა სამწუხარო ჩვენ და აი ამიტომ არის რომ ეკლესია ბავშვების გილოცავენ და მრავალთაეს არის გახარებული იყავი. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა თქვენ ბედნიერებას გისურვებთ თქვენი ოჯახით. თლიანად აი ქეც ვიყრით თქვენ წინაშე და ყველა იმ ადამიანის წინაშე, ვისთვისაც მნიშვნელოვანი არის ეს დღე და ჩემი გადაცემა და ჩვენ საერთოდ მადლობა ყოველი ადამიანი, ვისაც მნიშვნელოვანი არის, დიდი მადლობა და რა მინდოდა მე თქვა, რომ აი არ არსებობს ადამიანისათვის, პარტიისათვის რაღაცა, ხო, კონკრეტული ნებისმიერი ადამიანისათვის ან თუ არ იქნება მნიშვნელოვანი ეკლესიის წარმატება და ეკლესიას დაუწყებს ბრძოლას, ის ჩათვალეთ, რომ პირდაპირ საქართველოსებთვის, იმიტომ რომ საქართველო თუ რამე შეინარჩუნა, თუ რამე აქვს სანაკებო და თუ რამე აქვს ისეთი, რითაც შეიძლება თქვათ, რომ შედგა, ეს არის მართლმადიდებლური ეკლესიის დამსახურება და იმ ეკლესიის დამსახურება, რომელიც დღეს მოდის. აქამდე და აი ამიტომ არის ამდენი მტერი რო ყავს, რომ ისინი ეკლესიას კი ამტრობენ. ეკლესიის მტრები მარტო საქართველოს მტრობენ პირველ რიგში და ეს უნდა შევიგნოთ ჩვენ. შეიძლება ჩემი პირადი რაღაცა ეგოიზმით რაღაცა ის მინდოდეს თქვა, ეს მინდოდეს თქვა, მაგრამ თუ ეკლესია ზიანდება, ჩვენ აქ უნდა თავი შევიკავოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში საქართველოს ზიანდება. აი საქართველოს წარმატებული სადაც იქნება და ეკლესია თუ არ იქნება წარმატებული, ჩათვალეთ, რომ ის საქართველოს წარმატებას ვერ შეინარჩუნებს, ვერც დიდხანს და ვერც ის წარმატება არის ნამდვილი წარმატება, ეს იცოდეთ. წარმატება არის ეკლესიასთან ერთად, ხოლო და დააკვირდით ისტორიას, როდის ყოფილა ისე, რომ ან რომელი წმინდანი, ან რომელი მართველი ყოფილა ისეთი, რომელიც კარგად მართავდა ქვეყანას, მის დროს აყვავებული იყო საქართველო და მისთვის მნიშვნელოვანი არ ყოფილიყო ეკლესია და ეკლესიის ძლიერება. არ არსებობს ეგეთ ვერ მომიყვანს ვერავინ და ეგ არის ჩვენ რო ამაყობთ დავით აღმაშენებლით, ქეთევან წამებული, თამარ მეფით, ხო? ეს არის, ეს იყო მნიშვნელოვანი მათთვის და მაგიტომ იყო წარმატებული იმ პერიოდებში ქვეყანა. ზარი არის ეთერში და ეს აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, ვისაც გვინდა საქართველოსთვის კარგად ყოფნა. გისმენთ? ალო. გისმენთ? გილოთა, გიორგობა. დიდი მადლობა, გაიხარა. გიორგი, ძალიან მიყვარხართ. სულ გიყურეთ, აი რამდენი გადაცემაც არის, სულ მაქვს სამშაბათი და შაბათი მოვიდეს და მაგას არ ჯერდები, realmente ხოლმანახი მაქვს. კი, ძალიან ხოლმე და მაინც უყურებ განმეორებით თავიდან ბოლომდე, იმიტომ ძალიან მიყვარხართ და უღრმესი მადლობა. აი ამ დღეები ხომ არიან რომ გამოვყავთ, მაგრამ იცი როგორ არის, შეიძლება მგზელი თავის მრევლისთვის ძალიან ნაცნობია და ყველა მისთვის ვინ არის, მაგრამ ვინც მრევლი არა ვართ, თქვენ შეგვაყვარეთ, აი ხომ არ ვიცნობი მე საერთოდ მაგაში არ მითხარი გეხვეწები, აი პირველი ისეთი მგზელი მითხარით, რომელიც ჩემგან გვიყვარს მთელი საქართველოს მასშტაბით უკვე ყველა მგზელი ვიცი ზეპია სახელი და გვარი თქვენი დამსახურებაა და მიყვარს ყველა მგზელი ვინც კი გავხავთ ძალიან დიდი მადლობა. დამსახურებაა რა იცნობილი
ცნობილები გახადეთ ყველასთვის. ეხლა მრევლისთვის რო ცნობილი იყო და საყვარელი ეს გასაგებია. ფართო მასშტაბით რომ მათი სიტყვა ჩვენ ვინც მრევლი არა ვართ მისი რა თქმა უნდა. ძალიან შეგვაყვარეთ და დიდი მადლობა ჩემო ლამაზო და ჩემო საყვარელო გიორგი. დიდი მადლობა თქვენ. მადლობას გიხდით და სხვათა შორის აი ჩემთვის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ეს ადამიანები ვიცოდეთ იცით რატო რომ იმიტომ რომ სულ მიდის ამათზე ანტი სულ რაღაცნაირად პიარი იმისა რომ რაღაცა ცუდი მხარის წარმოჩენა რაღაცა და არ არის ეგრე და თან კიდე ისედაც ვინმეს წინააღმდეგ ცუდად განგაწყობთ ეს იცოდეთ რომ ბოროტისგან არის რაც არ უნდა ფარულად სიმართლით იყოს ნახევრად რაღაცით იმით ხო თუ თქვენ ზიზღს გასწავლით ვიღაცა იმით რომ სიტყვაზე რომელიღაცა მოძღვარი შეგძულდებათ რომელიღაცა ეკლესიის სახური გასაგებია შეიძლება ისეთი იმ სიმაღლეზე ვერ იყოს იმ მოწოდების სიმაღლეზე რაღაცა მაგრამ ჩვენი ვალდებულებაა რომ აი ზუსტად ისეთები გვიყვარდეს როგორებიც არიან და ყოველ შემთხვევაში არ გძულდეს თუ არ შევიყვარებთ იცით რატო რომ თუ ჩვენ სიძულვილი გვექნება ჩვენც არ ვართ ვიღაცაზე უკეთესნი რა აუცილებლად ჩვენ თუ ვიღაცა შეგძულდება ჩვენც შევძულდებით ვიღაცა და ზიზღით აივსო ეს ქვეყანა ხო ხედავთ როგორი ზიზღი არის ერთმანეთის მიმართ და ამან უკვე ეკლესიაში შემოაღწი ну რა თქმა უნდა კონკრეტულ პიროვნებებში და არა თვითონ იმ სიწმინდეში რაც ეკლესია წარმოაჩენს ხო და წარმოადგენს მაგრამ აი თუ იქ ხარ და ამ ზიზღით გეხარ იმიტომ არის რომ ჩვენი არც ლოცვა არც ის ხო ისი არის მინება იმიტომ რომ ჩვენი გული განწმენდილი კი არ არის ვიღაცის ზიზღით ვიღაცის განკითხვით და იმით არის და რაღაცა დრო არის რომ იმას მივხედოთ რომ უფრო დიდი ადამიანები ვიყო და იმ ყველაფერზე მაღლა დავდგეთ ვიდრე რაღაცა ნებისმიერი თემა რის გამოც ვიღაცა შეიძლება შეგზისხდეს მით უმეტეს ეკლესიის სახური იმიტომ რომ ეკლესიის სახური ღმერთმა ჩვენზე კარგად იცის ის რატო არის იქ და ღმერთმა ანუ რა ღმერთმა არ იცის ან ღმერთს ეშლება და ჩვენ ხვდებით რომ ის ცუდია და არ უნდა იყოს ესე იგი ვიღაცა რაღაცის გამო სადღაც არის ხო და ჩვენ ეს უნდა რაღაცნაირად უნდა მივიღოთ ისე როგორც დაუშვა უფალმა ან ჩვენ სასჯელად ან როგორები არ უნდა ვიყოთ, ან როგორი უნდა ვიყოთ და ასე არას გადაურჩით, ან ასე შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენ რო დავიბადეთ, ყველანი ძალიან საყვარლები ვიყავით, მაგრამ დღეს შეიძლება ჩვენც არ ვართ მოსაწონები, ხო? ესეთი რაღაცაა და ესენი ღვთისმშობლები არიან და ხვალ ვინ ავაზაკი ვიღაცას უნდა მივცეთ შანსი ყველას და ვიღაცა ვის გაიღება 64-ის კარი კაცმა არ იცის, ხო? ავაზაკი ცხონდა ეგერ და მოსეშავი ცხონდა და ისეთი ადამიანები, ხო? ასე რომ ჩვენ არ უნდა გადაუწუროთ ვიღაცის ცხონებას შანსი, იმიტომ რომ ჩვენ თუ შანს გადაუწურავთ ვიღაცას, ესე იგი ჩვენ არ გვინდა ის რაც ღმერთს უნდა, იმიტომ რომ ღმერთმა იმიტომ გააჩინა რომ ღმერთს უნდა მისი ცხონება. შეიძლება ამან იმედები ვერ გაუმართლა, მაგრამ ღმერთის ტკივილი არის ის თუ ვიღაცა ვერ გაამართლა და ჩვენ ამიტომ არის რომ ყველა უნდა გვეცოდებოდეს თუ ვიღაცა ვერ შედგა ან ვიღაცას რაღაცა არ გამოდის. ზარი არის ეთეშთან მით უმეტეს სასულიერობის, ხო გისმენთ? დიახ. საუბრობთ გიორგი. კიდე ეროვნულ საქმეს საკეთებს ღმერთს დღევანდელ დღეს გილოცავთ, მეც გიორგი ვარ. ვაი, მეც გილოცავთ, დიდი მადლობა. ალბათ გენეტიკაში გაქვს, ეგ დარასწილია საერთოდ სიკეთე. დარასწილია, მე დიდ დარასწილიას ვიცნობდი, ძველი სპორტსმენი ვარ, ვიტალი. ვიცნობდი ნოდარ ხიზანიშვილის მხრიდან, ფეხბურთელი იყო, ჩემი ბიძაშვილი მივდიოდი ბაზარზე დიღომში და გავიცანი დარასწილია ვიტალი ხონებული ძალიან მაგარი ადამიანი თბილი არა დიდი ფეხბურთელი ალბათ ეგ გენეტიკაში დიდი საქმეს აკეთებ გიორგი მოყავს მამაოები ერთმენას რეგავ ერთი ჩემი მამაოც მოდის ხოლმე მაჩქირად ლონდარიზე ჩემი მამა დავითი არა დიდი მადლობა ყველაფერ ამისი გმირი კაცი ძალიან დიდი მადლობა თქვენ აი ლამაზსაუბრზე და სხვადასხვა საუბარზე გეტყობათ რომ კაი მოძღვრის სულიერი შვილი ხართ და მადლობა ამისათვის და მამა დავითი ნუ ჩემთვის უძვირფასესი ადამიანი არის და ყველა ის მოძღვარი აბსოლუტურად ეხა თქვენ ეხა ვიღაცას არ გეგონოთ თუ რაღაცა იმით ვიხედები უფერადო სათვალით მე რო ვიცი მაგდენი
მე მგონი ამ სფეროში თუ რამე რა დაშავდა სადმე ან ვინმე დააშავა, ბევრმა კი არა, რა ვიცი, ეთიცე ჩამოსათვლად იციან ადამიანებმა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამით მე ხა თუ რაღაცა დავიწყე ვიღაცის მოძულება, ვიღაცაზე ვითომ რაღაც ზუსტად ეგ უნდა ბოროტს, რომ მოგატყუოს, რომ შენი ვითომ ამ სიმართლით, ამ იმით მე ზიზღი ისწავლო, ამ ზიზღს მე ეკლესიიდან გაყავხარ. ეკლესიას რომ მიატოვებ, მე ვის მოაკლდება, თორე რა თქმა უნდა, შეიძლება იდეალური არაფერი არ იყოს, იმიტომ ჩვენ ადამიანები ვართ და ყველა ვარ სხვადასხვა სახში, სხვადასხვა ზნით, გაზრდილები, ასე შემდეგ და ბევრი პრობლემა გვაქვს პირადიც, ეს ცოდვები გროვდება, აბა როგორია ხა ადამიანი, რომელიც თელი დღე შეიძლება რაღაცა მძიმეს ისმენდეს, თელი დღე წარმოგე ვიღაცის პრობლემებს, ამას შეიძლება ვერ გადაიტანოს ტვინმა, გონებამ, სულმა ვერ გადაიტანოს, ვერ დაიტიოს და ამ შემთხვევაში ვერ ეყოს სულიერება და რაღაცა შეეშალოს, ხო? ანუ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ განა ის შეშლილი წამოვწიოთ წინ. ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ რაც შეეშლება, იმაში დაუდგეთ, გვერდში რომ მოერიდოს და შემდეგში არ შეეშალოს, თორე უცდომელი ვინ არის? გისმენთ ზარია ეთერში. დილოთავ. გაიხარეთ, შემოგევლეთ. ბრავალსტაესტანი მიყვარხარ ძალიან. თქვენი გადაცემა მიყვარს ძალიან და ბევრ სიკეთეს გვასწავლის. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა და ბედნიერებას გისურვებთ, ყველაფერს სიკეთეს გისურვებთ და ჩვენ აი ყველაზე მთავარი რაც აი რომ აი მე ხა ძირითადად იმ ადამიანებზე მაქვს საუბარი, რომ ბევრი დაბკოლებულია, ბევრი რაღაცა და აი ეს ბოროტმა გააკეთა, რომ ჩვენ ვერ მოხდეთ იქ სადაც საჭიროა, იმიტომ დაბკოლებულ მდგომარეობაში მყოფი, ცალკე მყოფი, რაღაცა შეიძლება ვერ ცხობდე. ძალიან გაგვიჭირდება რა, თან აი ამპარტავნება ეს ყველაფერი ერთად არის რა. ჩვენ თუ რაღაცა პრობლემას ვხედავთ ნებისმიერ სფეროში, ნებისმიერ სტრუქტურა ის არა აქვს მნიშვნელობა, ხო? რაც ერთ უნდა დავეხმაროთ ამ ყველაფრის გამოსწორებაში რა. ის სხვა როგორ მიიღებს ეგ კიდე ცალკე საკითხია, მაგრამ მე უნდა იმას ვქნათ, მე აი მაგიტომ არ ვარ მომხრე, რომ რაღაცა ცუდს წევი, რამდენი კარგია ადამიანში, ხო? რაღაცა ორი რაღაცაო, რომ წარმოიდგინეთ, როცა სამოწყობისგან გაივლით, რომ ერთ-ერთი წმინდა მამა ამბობს, რომ პირჯვარი გადაიწერეთო ორჯერო, ერთიო მასზე თხოვეთო, ღმერთსო, რომ კარგად იყოსო და მეორეო იმაზე უთხარით, მადლობა ღმერთსო და მეორე პირჯვარი იმაზე იყოსო, რომ თქვენ მის ადგილას არ ხართო. აი წარმოიდგინეთ, როგორია. სულ უნდა იმას აკრეთ. აი ეგრე არის სხვისი გაჭირვებას. თუ ვიღაცა ვერ შედგა და გაუბედურებულია, ხო? ის არის ის ისედაც პრობლემის ქვეშ არის და ეხლა ჩვენი იმით რა ქვია ზემოდან კიდე აი ამ იმით რა ქვია სიცივი და იმით ხო შეიძლება სულ გავაფუჭოთ ხო ეს ადამიანი და ამიტომ გვერდში უნდა დაუდგეთ რა თან თუ ეკლესიაში არის წარმოიდგინეთ იქ სადაც ყველაზე დიდი ჭეშმარიტებაა ხო იქ თუ ვერ შედექი როგორი სიმძიმე არის ხო შენთვის და აქ დავეხმაროთ უბრალოდ ხო ეხლა ჩვენ არ გვაქვს პოლიტიკოსებზე საუბარი ხო ნებისმიერ ჯერ საქართველოში ერთმანეთი ძალიან მოგვენატრება, მალე დრო იქნება. თან მე რა არის ის თუ ვიღაცა რო ცუდი იქნება, ჩვენ ვიქნებით ერთი ეპოქა. ვიღაცას 200 წლის მერე დაუწყებენ, აი ჩვენზე საუბარს, აი ეს ეპოქა იყო, იმას კი არ გამოყოფე, რომ აი გიორგი ცუდი იყო და დავითი კარგი იყო, არა, აი ეს ეპოქა ერთმანეთი დაჭამეს. იქ მე აღარ იქნება საუბარი, რომ იმან იმის გამო ის დაჭამა და უბრალოდ ცუდი ხალხი ვიქნებით, რომლებაც ერთმანეთი ვერ დავიტიეთ და რაცაც შევეცავთ, იმიტომ რომ აი ის გაჭირვებული, ხო, სულიერად იქნება ხორციელად თუ ნებისმიერ ასპექტში, ხო, ისევე ჩვენ სასიკეთოდ უნდა გამოვაჯამთველოთ და გამოვიყვანოთ მდგომარეობიდან და ამით არ უნდა ვისარგებლოთ. ჩვენ ის მისი გაჭირვებაა, როცა ადამიანი ვერ შედგება, ხო? გისმენთ ზარია ეთერში. ალო. გისმენთ? მშვიდობისა გიორგი. გამარჯობათ. ილოცავ შვილო გიორგობის დღესაც გაიხარ. გაგლოცო სულთალმა გაგაჭირე. დიდი მადლობა. სრულიად საქართველოს და ყველა გიორგის ულოცავ შვილო. ხო, რამდენი გიორგია? ძალიან მაგარია რა. ალბათ იცავს წმინდა გიორგი, ხო? ძალოცხილი მეყოლეთ შვილო. ღმერთს ვიმრავლოს თქვენაირი მორწმუნეები შვილო. უღრმესი მადლობა შემოგე. სრულიად საქართველოს და ყველა თქვენთაგან. დიდი მადლობა. ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანი გაიხარეთ. უღრმესი მადლობა. ძალიან კარგი გადაცემა გაქვს შვილო, ძალიან კარგი ეროვნულ საქმეს აკეთებს.
დიდი მადლობა. ხარია შვილო, რომ მე დავიმრავლოს თქვენნაირი ადამიანები. უღრმესი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, სხვათა შორის პირველად პატრიარქმა რომ მიკურთხა ეს საათები, ხო? ამ ტელევიზიაში მიმიღეს და იმის ვერ ფეხი არც მომიცვლია და დიდი მადლობა აი ამ საათების დაშვებისათვის ამ ტელევიზიას და აი რაღაცნაირად სულ ყოველთვის გვერდში გვიდგანან ეკლესიას და მადლობა, მართლა ძალიან დიდი მადლობა, რომ რაღაცნაირად აი ეს დრო არის იმისათვის, რომ ეხა კიდე რა მინდა გითხრათ ერთი რა წარმოიდგინეთ ეხა 200,000-მდე გიორგი ცხოვრობს საქართველოსშიო მიწერენ ზემოთ საეთეროში არაჩვეულებრივი ადამიანები ჩემი მეგობრები 200,000-მდე წარმოიდგინეთ როგორია 200,000 აი ხა ერთი ჩემი პირადი ჩვევა უნდა გაგანდოთ და გითხრათ უბრალოდ ზარი არის ეთერში მოდი მივიღოთ და მე გეტყვით ეხლა უბრალოდ რაღაცნაირად სულ ფიქრობ ხოლმე საქართველოს რით შეიძლება ვიღაცა დაეხმაროს აი გისმენთ გისმენთ სამწუხაროდ აი ეს ნომერი ზარი არ შემოდის ხოლმე და ვერ იმაშვებად ვაკვირდები და თუ შეიძლება ერთ რაღაცას გეტყვით რა აი ესეთი რაღაცა რომ სადღაც რომ მიწევს ხოლმე წასვლა ნებისმიერ სხვა ქვეყანაში რაღაცა ხო გიწევს რაღაცაერად წასვლა ხოლმე იმიტომ რომ უამრავი ადამიანი არის ჩემი რაღაცა ნათელმირონი რაღაცა და ხან მიწევს ხოლმე ამ ფორმატში წასვლა და უცხოეთინას უმომაქვს ხოლმე ხატები ხოლმე რა და რატომ მომაქვს ეხლა რა არის ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ამაში რაღაცა ჩავდე ჩემი არ ვიცი ჩემი ფიქრებია ეს და ის იმიტომ რომ ჩვენ ერთადერთი გადაგვარჩეს მადლი ის მადლი თუ არ იქნება საქართველოში ფიზიკურად ხო ხდება მადლ დაცლს უფრო ადვილად ერევა ბოროტი ისედაც ხო ხედავთ ჩვენ თვითონაც როგორ ვართ ამ შემთხვევაში ჩვენ აი ყველა ვინც წახვალთ აი ერთი ხატი მაინც რაღაცა წამოიღეთ ხოლმე უცხოეთიდან ნებისმიერი ფას არ აქვს მნიშვნელობა დიდ ფასიას არც მე არ ვყიდულობ ჩვეულებრივს უბრალოდ რომ მივდივარ აუცილებლად ჩავმაქვს ხოლმე რატომ რომ ეს მადლი რომ მოვა აუცილებლად საქართველოს დაიცა ეხ წარმოგიდგენ ძალიან ბევრი სიწმინდე რო იქნება საქართველოში ხო ეს ხათი ხო წმინდაა ხო აი რაც კი შეგეძლებათ ყოველთვის ხოლმე როგორც აი თქვენ რო ჯვარი გიკეთიათ რომ გიცავთ აი ესე დაიცავს საქართველოს ის ჩამოტანილი სხვა ქვეყნებიდან მოგროვილი ის სიწმინდეები რასაც შეეცდებით რომ ჩამოიტანოთ თუნდაც ერთი ჯვარი რო იყოს იმიტომ რომ მას მადლი მოყვება ეს მადლი ზეციდან არის და ის ზეც აუცილებლად დაიცავს შემდგომ საქართველოს გაჭირვების პერიოდში რა თქმა უნდა და საქართველოს კიდე ყოველთვის უჭირს ხო იცი და მართლა ამაზე დგას რა ამას იცავს ღმერთი ჩვენიანად რა თქმა უნდა მაგრამ იმ სიწმინდეებს რაც საქართველოს კიდე საქართველოში მას გააჩნია რა და ნუ რამდენი სიწმინდეა წარმოიდგინეთ და აუცილებლად უცხოეთში და იმაში რომ წახვალთ თითო ხატი თუ მეც წამოიღებთ უკეთესი წამოიღეთ ხოლმე რომ იქიდან ჩამოტანილი აი ეს მადლი მე ესეთი ჩვევა მაქვს და სულ რაღაცნაირად თან თითქოს გონია რომ ამართლებს ხო იცით რაღაცნაირად რომ გააქვს შენ ჩვევაში და რომ გონია რომ ისისა და ამართლებს ხოლმე სხვათა შორის თავარი წმენა არის ამ შემთხვევაში ზარი გისმენთ? ალო. გისმენთ? გაიხარეთ ჩემო. ცოტა წყდება თქვენი ხმა იცით? კიდე? იქნება? კი, ცოტა წყდება და აი თუ ისეთ ადგილას დადგე. აბა ეხლა? აი ეხლა არა. ხო. ძალიან მიყვარხარ თქვენ და ლაჟად. გარკვეული ტექნიკი ჩემი სტუდენტი ხარები თელავში. უი, რასაუბრ, მადლობა ძალიან დიდი. მე მილავა თელავიდან. უი, გენაც ძალიან მიყვარხარ. უღრმესი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო, უღრმესი მადლობა, გაიხარეთ. დიდი მადლობა, წარმატებები მართლა საოცარი ხალხი ხართ. მადლობას მოგახსენებთ და აი ეს რაღაცა ის გვიცავს რა, ის სახელი, ის პატივისცემა თვითონ ეკლესიის ეხა აი წარმოგიდგენ ხა ადამიანს 200,000 ადამიანს ქვია საქართველოში კი 194,000 თუ რაღაც დაწერეს და წარმოგიდგენთ ეხა ამდენი ადამიანმა დაარქვა გიორგი წმინდა გიორგის პატივსაცემად რამდენმა გაბრიელის პატივსაცემად რამდენმა ნინოს პატივსაცემად სიტყვაზე და აი ესეთი ერი არის და ამან შეინარჩუნა საქართველო რა თორე ხა როგორც ქრისტიანები შეიძლება ძალიან მაგრები ვერ ვართ მაგრამ მაგარი წინაპრის შთამომავლები ვართ და
კიდე მათ ლოცვაზე და იმაზე დგას და ჩვენც აი სულ ეს უნდა გავითვალისწინოთ რა არასოდეს არ უნდა დაგვავიწყეს ვიღაცას გონია რომ მათით იწყება ცხოვრება ჩვენით კი არ იწყება ჩვენ ვინც დაიწყო ის უნდა გავაგრძელოთ რა აი ყოველთვის ეგ აი საქართველოს ეგ ყופავს რომ ვიღაც ახალი მოდის და გონია რომ აი მისი ახლიდან იწყება არა ის უნდა გააგრძელოს რაც ის არის და ყოველთვის აღიარება უჭირს ქართველს ყველაზე ძალიან ჩვენ ერთმანეთზე ძლიერები უნდა ვაღიაროთ და ძლიერი თუ არა ერთმანეთი უნდა ვაღიაროთ მაინც რომ იცი რა არის აი ჩემამდე იყო ეს და მე მინდა რომ ესეთი იყოს ან მე ეს წავიდა იმიტომ რომ ჩვენთან რა პრობლემა არის ერთი კიდე რა აი უფროსების პატივისცემა რატო დაიკარგა რომ იმ დიდ შენ ვერ აღიარებ იმის მაცხოვრება მგონია რომ ჩაიარა და შენი ცხოვრება მოვიდა აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა ჩვენ უნდა დავიწყოთ პირიქით იმიტომ რომ ჩვენც გავხდებით ის დიდები და მე ჩვენც არ გვცემენ პატივს მიხვდით აი ეს სამაგეროს პრინციპი ბუმერანგივით აუცილებლად განმეორდება აი ჩვენ ეს უნდა ვიცოდეთ რომ იმ დიდებზე დგას ეს ყველაფერი რა ხო და ჩვენ აღიარება უნდა ვიცოდეთ ხვის ახლა როგორ შეიძლება ვიღაცა მოვიდეს ნებისმიერი ხო ეს ფარულად შურიც არის ამპარტავნებაც არის დიდი რომ იმ სხვისას არ იმაშვები რა ქვია არ აღიარებ ჯერსიც რატო არ აღიარებ ვიღაცამ თუ იცხოვრა ხო უნდა აღიარო პირიქით რომ მე შენც გაღიარო და შენ ღვთის წინაშე იყო თან მართალი ამით ზარი არის ეთერში ისმეთ გიორგი დარასელიეს გამარჯობა დიახ გიორგი გადები დიახ გიორგი შამეგებლე ხოგალე აი სამეგრელო დარეკ დიახ ერთი მაინტერესებს გიორგი დიახ ოთვის გადაცემას უყურებდა ის მამაო შამო რატო ხედან ხოც მაგაციღო ვიცი რა თქვენი ახლობელი კი ჩვენ მე ზაშიგად მაგასთან ნაღლობი ხო ჩვენ მეგობრობთ უბრალოდ ჩემთან ის არის რა ქვია ბევრი მოძღვრები დაგროვდა და იმ მომყავს ყველა ესე თან მამაშალვა ხო ბევრგან არის კიდე თან სხვაგან კარგი რატოდე თორე ჩვენი მეგობარი არის მამაშალვა და მაგის ის არ არის პრობლემა ჩვენ რა ვიცი ძალიან 20 და 30 წელი გვაკავშირებს მეგობრობის მამაშალვასთან და მაგის პრობლემა არ არის ჩვენ მეგობრობთ კიდე არის არა ზარი არა ეგრე ბევრი მოძღვარი შეიძლება ვერ მოდის მაგრამ ჩემი მეგობარი არის აქ ისი არის ხოლმე ხანდახან დრო არ ემთხვევა ხან სხვა არიცით როგორ სადღაც 30-40 ადამიანი არის რომელიც ყავს ხოლმე ხა დღეს რომ ყავდა მოძღვარი ის ერთი თვე არ მეყოლება მაგალითად ან ვერ მეყოლება იმიტომ რომ კიდე თვეში მიწევს 8-10 ეთერი რა და ამ შემთხვევაში 10 კაცი უნდა იყოს მე შემდგომ შეიძლება ისე მოვიდეს ის მოძღვარი და ესე ხდება ხოლმე და ორ თვეში სამ თვეში ერთხელ უწევს ხოლმე ზოგს ძალიან ბევრი მსურველია თან გამოსვლელიც რაღაცა და აი შევეცდები მე შემდგომში კიდე აუცილებლად ყოველთვის სხვებიც მოვიყვანო კიდე რა ძალიან ბევრი ღირსეული ბევრი კი არა ყველა ღირსეული მოძღვარია და ძალიან მაგარი ხალხი არიან უბრალოდ რა არის იცით თან აი უბრალოდ მე არც არ ვემზადები ხოლმე საერთოდ აი ერთ სიტყვას არ ვწერ და ვისთანაც უკვე მაქვს ეს შეჩვეული რო ვარ საუბარს ისიც რო საუბარს მინდა რომ ნაღდი იყოს იმიტომ რომ ჩვენთან როგორი სიტუაცია იცით რომ ეკლესიას არ უყვარს ის რაღაცა დადგავ რაღაცას ჩაიწერ მე იმას ეტყვი შენ ეს ვკითხე მე ამას ვკითხავ შენ ეს თქვი მე ამას ვიტყვი ეს არ უყვარს სინაღდე მირჩევნი აი ამ სინაღდეში უფრო რაღაცეთ აი იმ ადამიანებს თქვენ რაც მოგწონთ არაფერი რო გამზადებული არ არის და წინასწარ დადგმული არ არის ხო აი ეს მოგწონთ თქვენ პირდაპირ ეთერია და მინდა რომ ვიყოთ პირდაპირები და გულახდილები მოძღვრებით ჩემთან ის რაღაცას საუბრობენ ხოლმე რასაც ერთ ტელევიზიაში ვერ ნახავთ აბსოლუტურად იმიტომ რომ რაღაცა გულახდილად ადამიანურ ფაქტორებს წევთ უფრო წინთან და თან იმაზე არის საუბარი რომ უბრალოდ ადამიანებს ვანახოთ რომ არაფერი ჩვენც ერთნი ვართ და უბრალოდ იგივე პრობლემა შეიძლება ვიღაცამ სმენელს რაც აქვს ჩვენც გქონდეს და ასე შემდეგ და ეს არის მთავარი ჩემი გადაცემის სტიმულიც და ის რაც მოგწონთ თქვენ ჩემ გადაცემაში და მაგიტომ არის უბრალოდ რაღაცაერთ პირდაპირ ეთერები რო არის ხან ხშირად ვერ ემთხვევა ესო ჩანაწერი იყოს კიდე ვიღაცას როცა ცალია მაშინ მოიყვან ჩაწერ და ეს შემდგომ შეიძლება რომ იმასქნა და მე მოძღვრები ხალხს არ იცნობდნენ
და მაშინ დამყავდა ხოლმე და მე რო იცნობენ ხოლმე სხვა ტელევიზიებში მიდიან და მე ახლა მოდიან ვისაც არ იცნობენ და ასე შემდეგ ესე ხდება ხოლმე და რა ვიცი ესეთი ის არის თორე ყველა მყოლია აბსოლუტურად არც ერთი მეუფეები ისინი სულ ყველა არიან თითქმის ჩემთან დამყოფი 80% მღვდლებიც ვინც ვისთანაც მეგობრო და ვინ ჩვენ ეპარქიაში არიან აუცილებლად და სხვა ეპარქიებიდანაც რეგიონიდანაც მომყავს ხოლმე ბევრი ისეთი მღვდელი და როცა უნდა ჩემი კარი ეთერის კარი ჩვენი ყოველთვის ღია იქნება ნებისმიერ რეგიონის მღვდელსთან მით უმეტეს სასწაული ხალხი მსახურობს რეგიონში და რა ვიცი პრობლემა ჩემთან არავის არ აქვს ყოველ შემთხვევაში რა გისმენთ ზარია ეთერში გაიხარე ჯონათანი გაიხარე თქვენ მადლობა გიორგობა გრავას გაეხარეს ყველა მამა გიორგი ვინც მოყავს ისეთ გააძლიეროს ხმეთმა დორეულის საყარელი ყველა კარგები არიან ყველა და ვინც ყველა გიორგი ჩიქუა ყველა კარგად იყოს და ბედნიერად იყავის დიდი მადლობა დაგირეკე ჩემო ოქროთი უღრმესი მადლობა შემოგევლეთ აი ბიჭი და ნამდვილად აიფაკეთ აკეთებ და ღმერთმა ხელი მოგიმართოს დიდი მადლობა მინდა და მაგ ტელევიზიასაც დიდი მადლობა მინდა რომ სულ ვიყოთ რაღაცაეთ აი მაგიტომ არის რომ ძალიან ხშირად ხდება ხოლმე საშიშროება იმისა რომ სიტყვაზე ხან ქვეყნიდან წასვლა მინდა ხანის რაღაცა მაგრამ რაღაცაეთ მაინც აი ამ ტელევიზიის გამო ისევ თქვენს გამო ისევ იმ ადამიანების გამო რომ სიტყვაზე ვინც ხართ ხო რაღაცაერად აი ჯერ თავიდან მინდოდა წასვლა პატრიარქმა მითხრა რომ არ წახვიდეო რა გინდა უცხოეთში ეს კარგა ხნის წინ იყო თორე ეხა შეიძლება ემიგრაციაში ყოფილიყავი ანუ ხდება ხოლმე რაღაცები ისე ვერ ჯდება როგორც ჩვენ გვინდა განა იმიტომ რომ რაღაცა აქ არ მინდა ყოფნა მაგრამ რაღაცაერად ხდება ხოლმე ესე და მე მაინც იმაშვები ხოლმე და ესე გავიდა უკვე ჩემი ცხოვრების ნახევარი თითქმის მე აგზივარ ეთერში და ამ ეთერიდან თქვენთან ერთად მიმყავს ეს გადაცემა. ისევე თქვენს გამო და იმ ადამიანების გამო ძალიან ბევრი პატიმარი, ბევრი ისეთი ადამიანი გვისმეს ახლა ამ ტელევიზიას პატიმრებთან მიმართებაში სულ აქვს ის სიყვარული და ის გართულება რომ პირველი უნდა იყოს ჩვენთვის ის ადამიანი ვინც არის უცხოეთში მყოფი პატიმარი სასულიერო პირი და ასე შემდეგ და იმიტომაც ვარ აქ რა და დიდი მადლობა ყველას დღეს ვინც მომილოცეთ აბსოლუტურად ყველას და ესეთი ერი ვართ რა გეხვეწებით აი იმით არ ვიცხოვროთ რაღაცა ჩვენი პირადი შეიძლება რაღაცა უთანხმოებები იყოს პატარა რაღაცა მაგრამ ის საერთო საქმე არ დაზიანდეს თორე მაგას რა უნდა ეხლა რომ სიტყვაზე აი საერთო საქმის გამო რაღაცეები იმას აკრა მაგრამ თუ დააზიანე საერთო საქმე იმ შენი პირადი რაღაცა ვიწრო ინტერესების გამო და რაღაც 1-2 სიტყვა თქვი ხო განა რამდენი ხანი უნდა გატანოს ხო აი ეს არის წმენის ნაკლებობა მეტი წმენა რო იყოს ხო ეს ჩვენი პირადი ეგოიზმი ის შეიძლება მართალიც ვიყოთ ჩვენ პირადში იცით რამდენი რაღაცა გადამილახავს რომ აი მე რომ მართალი ყოფილვარ და აი პირდაპირ სახეში ნაცარს რო გაყრიან მაგრამ მე მერჩივნა რომ იქ იმ სიმართლის გამო მე ცოტა ხანი მომეთმინა და მე ის სიმართლე ღმერთს დაემტკიცებინა და დიდი საქმე არ გაფუჭებულიყო და ეგრეც ყოფილა შემდგომ და გეხვეწებით ეს იცოდეთ რა რაღაცები ხდება ხოლმე ჩვენ ცხოვრებაში რომ დავიჩაგრებით აუცილებლად იმიტომ რომ ქრისტიანი ეგეთია ქრისტეს ამ ქვეყნად არღებულობდნენ და შეიძლება თქვენც მიუღებელი იყოთ სადღაც მაგრამ ეს არ იყოს თქვენთვის პრობლემა იცით რა უნდა იყოს როცა ზეცსა და ქრისტე ვერ მიგიღებთ ეგ უნდა იყოს პრობლემა და შევეცადოთ რომ უმეტესობა კი რა თქმა უნდა უცოდველები ვერავინ ვერ ვიქნები და ძალიან ცოდვილები ვართ მაგრამ უმეტესი ჩვენი ადამიანური საქციელი რაც არის უფრო მეტი უნდა იყოს მე არ ვლაპარაკობ უცოდველობაზე ცოდებზე კი არა უბრალოდ ადამიანს რომ მოეთხოვება რაღაც აქციელები აი ეს აუცილებლად უნდა იყოს ჩვენთვის მნიშვნელოვანი რა წარმატებებს გისურვებთ აუცილებლად ეს გადაცემები გავა კვირისათვის საღამოს მე გახდით გიორგი დარასელია და სამშაბათ საღამოს დაგიბრუნდებით 8:30-ისათვის ყველა იმ ადამიანს ვინც რა ვიცი წვლილი მიუღია ვისაც აი ვინც ესე მახარებთ მაგალითად ვინც ჩემთან ხართ ინტერნეტში ბევრს რაღაცა წაგიხალისები ვართ უღრმესი მადლობა და ბედნიერებას გისურვებთ იმ ადამიანს ვინც აი ზემოთ ძალიან კარგი გოგობიჭები მუშაობენ ის ადამიანები ვინც აი ერთი ჩემ დღეს არის დაბადებული სხვათა შორის და ცოტა გვიან გავიგე მაგრამ მეორესაც ჩემ დღესთან აქვს რაღაცა ოჯახი თუ
წარმოიდგინე мама დაბადებული ეს აი 23 იანვარი რაღაცნაირად აქ ძალიან ახლოს არის ამ იმასთან და მოკლედ ბედნიერებას გისურვებთ, ყველაფერ კარგს გისურვებთ. მესამე ოქროს ხალხი არის, აი საოცრებები არიან და დიდი მადლობა. ეხლა წარმოიდგინეთ რო გადამიცდა და კი არ მანიშნებენ, უბრალოდ აი როგორი მაგარი ხალხი არიან, წარმოიდგინეთ. წარმატებებს გისურვებთ. ბედნიერებას ეს რა თქმა უნდა ხუმრობ. ეხლა დაიწყეს უკვე ნიშნება და დროებით ჩემო ოქროს ხალხო მადლობა ილიას რაც თავარია იმიტომ რომ ილია მართლა გადაყოლილია ჩვენზე და ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიაზე რა თქმა უნდა ჩვენ უფროსებსაც რა თქმა უნდა ყველას რა მადლობა სატოვეუნებით რომ ძალიან რთულია საქმეს აკეთებდე და ვიღაცა არ იყოს მადლიერი და ეს მადლობა რა არის იცით რომ სტიმულს ვაძლევ კიდე ყველას თორემ მე პირფერობა არავისი არ მჭირდება ოჯახის წევრი ვარ ჩვეულებრივი და ოჯახის წევრებს არ ეპირფერებიან უბრალოდ მადლობას იმიტომ ამბობ რომ ის საქმე რასაც აკეთებენ ხო რომ მათაც მინდა რომ დაუფასდეთ რა და ხარ რომ დაიძინებს მეტი სტიმული ქონდეს რომ გაიღვიძებს აი საქართველოს მაგან მოიცვა რომ უმადურობის გამოა რომ აი ესე დავჭამეთ ერთმანეთი და ამდენი ზიზღირო არის კარგად ზანდებოდეთ დროებით ბოდიშ გიხდით ყველა დროს გადავაჭარბე და გემშვიდობით მე გახდით გიორგი დარასელია იქითაც სამშაბათს საღამოს 8:00 ნახევრისთაც დაგიბრუნდებით დროებით